Situația საქართველოში ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა დღეს ჩვენს ქვეყანაზე ახალ რეზოლუციას დაამტკიცებს. Დოკუმენტის პროექტი პოლონელმა დეპუტატმა მიხეილ შცერბამ მოამზადა ნაწყვეტი რეზოლუციიდან. Მოვუწოდებთ საქართველოს მთავრობას 2012 წლის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნები უზრუნველყოფილი იყოს ეუთოს რეკომენდაციებისა და ვალდებულებების შესაბამისად. Ადგვერდიან ანგარიში ავტორი საქართველოში ეუთოს მისიის აღდგენას მოითხოვს და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მხარდაჭერას კიდევ ერთხელ აფიქსირებს. Ამავე რეზოლუციაში საუბარია იძულებით გადაადგილებულ პირებზეც. Ავტორი შეშფოთებას გამოთქვამს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილი ადამიანების ჰუმანიტარული მდგომარეობის გამო და მათი უფლებების არაღიარებით, რომ დაუბრუნდნენ საცხოვრებელ სახლებს. Დოკუმენტი მხარეებს მოუწოდებს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება დაიცვან და ჟენევის მოლაპარაკებები გააგრძელონ. Პროექტ საპარლამენტო ასამბლეამ მხარი უკვე დაუჭირა, თუმცა დებატების დროს რეზოლუციის მიღების წინააღმდეგი მხოლოდ რუსული დელეგაცია იყო.